თბილისში ტეტანუსის საწინააღმდეგო აქციები მიმდინარეობს. ჯანდაცვის სამინისტრო მოუწოდებს მათ, ვინც სტიქიის ზონაში დასუფთავების სამუშაოებში მონაწილეობს, ჩაიტაროს ანტიტეტანური ვაქცინაცია, რადგან არსებობს ინფექციების გავრცელების რისკი. დედაქალაქში რამდენიმე ასეთი ცენტრია გახსნილი. ეკა გაგუა განაგზობს თემაზე საუბარს. ეკა, რამდენად დიდია მიმართვიანობა ცენტრებში? დილიდან შეიძლება ითქვას, რომ რიგი არის ტაშკენტის ქუჩის 10 ნომერში, სადაც მუშაობს იმუნიზაციის ცენტრი. სწორედ აქ მოდიან ის ადამიანები, ვინც გასული დღეების განმავლობაში მუშაობდნენ სტიქიის ზონაში გაწმენდილ სამუშაოებში და მიიღეს გარკვეული დაზიანებები სხეულზე, მათ აქ ჯერ უტარდებათ გამოკვლევა და საჭიროების შემთხვევაში უტარდებათ ასევე ანტიტეტანური ვაქცინაცია. ზიმეა რა ის პატარაზე გამეკაცრაფი მეტი არაფერი. მაგრამ მაინც თავის დაზღვევის მიზნით, როგორც ვთქვათ, ჯანდაცვის სამინისტრომ რაც მითხრეს იმას ვაკეთებთ. გუშინ ვიყავით ევაკუაცია გამოგვიცხადეს და დღეს თქვეს, რომ აღარ ჩავხვდით და აქედან გავდივარ აღარ ჩავხვდით. საქმეთო კი ცხოველების ხსნებიან და ასევე რაღაც ნარჩენები რაც არის საქმეთო ჯანმრთელობის წამი და აღარ ჩავხვდით. ციცი გავიჭერი და ხეთათმანი მეკეთა, მაგრამ რომ მოვიხსენე აღმოჩნდა რომ მაინც მიწიარი იყო ხოლმე. და მე მუშაობის დროს ტოტიც მომხდა ფეხში. მითხრეს რომ უნიშნავენ კაცის რო იყოსო, აუცილებლად გადაიკეთო აცრავა. სერიოზული არაფერი, უბრალოდ პროფილაქტიკის მიზნით ნაგაცები ცოტა. დიდი არაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა სიფრთხილეს ავიარტივა და მეტი არაფერი ისეთი. დღეს როგორც გამოაცხადეს და გითხრეს, მოხალისეებს აღარ უშვებენო, არ ვიცი ზუსტად რამდენად ზუსტია ეს ინფორმაცია გადავამოწევთ მაინც, მაგრამ მგონი იქ აღარ არის მოხალისეების შეკრების ადგილი. მომართვიანობა, როგორც უკვე აღნიშნეთ, საკმაოდ დიდი არის დილიდან, აქედან გამომდინარე ჯანდაცვის სამინისტრო მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაიხსნას კიდევ დამატებითი 3 ცენტრი, სადაც მსურველებს შეეძლებათ მისვლა და ვაქცინაციის ჩატარება. მე წაგიკითხავთ, მისამართებს სად მდებარეობს ეს ცენტრები, ანუ ტაშკენტის ქუჩის გარდა ანტიტეტანური ვაქცინაციის ჩასატარებლად. მსურველებს შეუძლიათ მისვლა შემდეგ სამედიცინო დაწესებულებებში, ესენი არის კლინიკა მეტკაპიტალი, გამრეკელის ქუჩა ნომერ 9-ში, ეს არის ყოფილი კუტუზოვის ქუჩა, ასევე გლდანში მეტკაპიტალის კლინიკაში, ჯანმრთელობის ცენტრში, ეს არის ალექსანდრე ყაზბეგის გამზირზე ნომერ 14B-ში და ასევე კლინიკა ვერე 21-ში, ქიაჩელის ქუჩა ნომერ 18-ში. ყოველდღიების აღნიშნულ მოვლენებთან დაკავშირებით, ვინაიდან მიწასთან შეხება უფრო გავრცელდა, ეს ახალგაზრდები, რომლებიც მუშაობდნენ ამ ზონებში, და მოდიან უღმართავენ ამ ანტიტეტანური აცრისთვის. მათგან ნაწილს ესაჭიროება სრული, ანუ აქტიური პასიური იმუნიზაცია და ნაწილს ესაჭიროება მხოლოდ ანატოქსინი, ანუ ვაქცინის გაკეთება. ეს არის ასაკიდან გამომდინარე და დაზიანებიდან გამომდინარე. ძირითადად დიდი დაზიანებები არ აქვთ, არის ნაკაწრები, მაგრამ ვინაიდან მიწასთან შეხება იყო, ამიტომ გადაწყდა სახელმწიფომ გამოყო ვაქცინა. ისედაც დაფინანსებული ანტიტეტანური და ანტირაბიული ვაქცინაცია 2 წლის განმავლობაში უკვე უფასოა. ხშირად დაიბანონ შეძლების დაგვარად ხელები და აუცილებლად სუფთა წყლითა და საპნით და დალიონ სუფთა ბოთლის წყალი. დაზიანების შემთხვევაში სხეულის ზედაპირის მათ მიმართონ შესაბამისი სერვისის მიმწოდებლებს, სადაც დაუყოვნებლივ ჩაუტარდებათ ტეტანუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. თუ რაიმე სიმპტომები აღმოაჩნდებათ, მათ ეს არის დიარეული დაავადებების სიმპტომები, თუ ეს არის ტემპერატურის მომატება, აუცილებლად უნდა მივიდნენ სამედიცინო დაწესებულებაში. ამ ეტაპზე რაიმე ეპიდემიის საფრთხე არ არსებობს. ცენტრები იმუშავებს დილის 10 საათიდან საღამოს 6 საათამდე და ჯანდაცვის სამინისტრო თხოვნით მიმართავს ყველას, რომ თუნდაც მცირე დაზიანების შემთხვევაში მათ აუცილებლად მიმართოს სამედიცინო დაწესებულებებს. მადლობთ, ეკა, ეს ეკა გაგუა იყო.